მომდევნო ნომინაციაში გამარჯვებულის გამოსავლენა სცენაზე მინდავს ხოლო საზოგადოებრივი მაუწყებლის გადაცემა წიგნების თაროს წამყვანს ალექსანდრე ლორდქიფანიძეს. საზოგადოებრივი მაუწყებლის ჯილდოზე წლის საუკეთესო ნომინაციაში წლის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა განათლებაში წარდგენილი არიან. სოფელ წინამძღვრიანთკარში რეგიონში ერთადერთი პროფესიული სასწავლებლის სრული რეაბილიტაციის პროექტი განხორციელდა, რომელიც გულისხმობს არა მხოლოდ ისტორიული იერსახის აღდგენას, არამედ მისთვის ფუნქციის დაბრუნებასაც. პირველი ევროპული ტიპის სასწავლებელი საქართველოში 1883 წელს ილია წინამძღვრიშვილმა დააფუძნა და ორიენტირებული იყო აგრარულ მიმართულებებზე. განახლებული სასწავლებელი გეგმავს რეგიონის შრომის ბაზარზე მოთხოვნადი ისეთი პროფესიული პროგრამების დანერგვას, რომელიც ხელს შეუწყობს კურსდამთავრებულთა დასაქმებას. 25 წლიანი ისტორიული პროცესი დასრულდა. ლევილის მამული საქართველოს საკუთრებაა. პარიზიდან 37 კილომეტრის დაშორებით მდებარე 4000 კვადრატული მეტრი ფართობის ისტორიული მამულის მფლობელი უკვე მისი კანონიერი მემკვიდრე, ქართველი ხალხია. მამულის კეთილმოწყობისათვის, იქ ქართული აკადემიის დაარსებისთვის, სამუზეუმო სივრცისა და პირველი რესპუბლიკის ისტორიული და კულტურული ქართულ-ფრანგული მემორიალური ცენტრის შექმნისთვის საქართველოს მთავრობამ 5.600.000 ევრო გამოყო. ქართული წიგნის ახალი ერა, რუსთაველი, ყველა გამოცემა ერთ სივრცეში. საუკუნის პროექტი გულისხმობს ნებისმიერი ბეჭდური მონაცემის ციფრულ სივრცეში თავმოყრას. ინფორმაციის მოძიება და გამოწერა შეიძლება სახლიდან გაუსვლელად. წარმატებულ ქვეყნებში ასეთი პროექტი ითვლება მეხსიერების კვლევის, ისტორიის გააზრების ეროვნულ პროექტად. რუსთაველი დაინერგა 2016 წელს ეროვნული ბიბლიოთეკის მიერ და ეძღვნება შოთა რუსთაველის 850 წლისთავს. და დრო გავიგოთ, თუ ვინ არის გამარჯვებული ამ სამი ნომინანტიდან. კი ბატონო, მოგესალმებით. უბრალოდ ვიტყვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ თითოეული ნომინაცია, რომელიც დღეს დაჯილდოვდება, უმნიშვნელოვანესია, მე სუბიექტურად ალბათ მაინც ვთვლი, რომ ეს არის სფერო, რომელიც ნებისმიერი საზოგადოებისთვის ფუნდამენტია, ამიტომ მიხარია, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ჯილდოზე წლის საუკეთესო ნომინაციაში წლის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა განათლებაში გამარჯვებულია პროექტი რუსთაველი. მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში საზოგადოებრივ მაუწყებელს ბრწყინვალე ინიციატივისთვის. მე მეორედ მიხდება აქ ამ სცენაზე ყოფნა ერთი წლის შემდეგ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის ნამდვილად ჩემი დამსახურება, ეს არის ეროვნული ბიბლიოთეკის თითოეული თანამშრომლის დამსახურება, რომელთაც ფუნდამენტური ტიპის პროექტი შექმნეს, პროექტი, რომელიც გულისხმობს აქამდე არსებული საგანმანათლებლო კორპუსის, იქნება ეს წიგნები, იქნება ეს ჟურნალ-გაზეთები თუ სხვა ტიპის გამოცემა, მოყრა ელექტრონულ სივრცეში, რაც ბუნებრივია ნებისმიერი კულტურული ქვეყნისთვის დღეს თანამედროვე ციფრულ ეპოქაში არის უპირველესი ამოცანა. ამიტომაც მე მინდა მიესალმოთ ეროვნული ბიბლიოთეკის თანამშრომელთა ნაწილს, რომელიც აი აქ არის წარმოდგენილი და რომელიც იმედია ფეხზე წამოდგება და თქვენ მათ გაიცნობთ. წამოდექით ფეხზე, იმიტომ რომ ეს არის ფუნდამენტური შრომა, ატორღული შრომა და შესაბამისად ნამდვილად იმსახურებს თქვენს აპლოდისმენტებს. ძალიან დიდი მადლობა, გილოცავთ ყველას შობა ახალ წელს, წარმატებას გვსურვებთ. დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს ასეთი ინიციატივებისთვის და ჩვენი